მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩემი აკაუნთი და დღეს შევეცდები დაგათვალიერებიოთ ასევე ეს აკაუნთი. როგორც ხედავთ, 10 პრესტიჟი მაქვს, ემბერი მყავს, ბიბი და ედგარზე ლეჯენდარი სკინი მაქვს. ასევე დღეს სპაიკზე ვიყიდე ახალი მითიკი სკინი. ასევე მორტიზეც მაქვს ლეგენდარი სკინი. ვოლტი ყველაზე ადვილი ასაკაჩი იყო და ამიტომ გადავწყვიტე ასაკაჩი იყო. ავქაჩუ. ასევე მეგიც აკაჩული მყავს. არ იყო ძალიან ძნელი ასაკაჩი მეგი. ემზიც აკაჩული მყავს და ცოტათი გამიჭირდა მის აკაჩუ. ხოლო შეიდი ადვილად ავქაჩი და კიტი. პირველი ჩემი აკაჩული იყო ბიბი, შემდეგ შეიდი. ასევე როგორც ხედავთ, ყავს სხვადასხვანაირი ბრავლერები. ასევე სკვიქს ვქაჩავ 500-მდე. როგორც ხედავთ, მყავს 75 ბრავლერი და 10 პრესტიჟი მაქვს. და დღეს ასევე ცოტათი ჩავრიცხე ფული. რაღაცები ვიყიდე. ყველაზე ცოტა თასი სპრაუძე მყავს. აი ამდენი ბრავლერი მყავს. ეს არის ჩვენი კლუბი, შეგიძლიათ დაემატოთ. აქ არ არის ცუდი ადამიანები, დაემატეთ. აუცილებლად დაემატეთ ამ კლუბში. და გთხოვთ გამოიწეროთ ეს არხი და დაგვილაიქოთ.